როგორ შეეწინააღმდეგა კოკი დადიანი რუსიფიკატორულ პოლიტიკას სამეგრელოში. კოკი დადიანი იმ მრავალ სასულიერო პირებთან და თავადაზნაურობის წარმომადგენლებთან ერთად შეეწინააღმდეგა რუსიფიკატორულ პოლიტიკას სამეგრელოში. ერთ-ერთი მასწავლებელი სოლომონ აშორდია, რომელიც ფართო აგიტაციას უწევდა მეგრული ენის, უბრალოდ მეგრულ ენაზე სწავლებას, იმდენად დაბნელებული ჰქონდა ამ კაცს გონება, რომ ამბობდა, რომ ჩვენ ქართველები არა ვართ, ჩვენ ვართ მეგრელები, ეს თუ სხვა მცნებებია, მეგრელი ერი არ არის ქართველი ერის, ასე ვთქვათ, ნაწილი, ასეთ უბედურებას თესავდა ხალხში და ქმნიდა რაღაც მეგრულ ანბანს, მეგრულად საგნების სწავლებას და უბედურება იმას მდგომარეობდა, რომ ქართული ანბანი სამეგრელოში უნდა ამოღებულიყო და ის უნდა ჩაენაცვლებინა რუსულ ალფავიტს, რომელსაც მეგრული დაერქმეოდა, კუდები ეკნებოდა გამობმული და იმ აბგერებს, რომელსაც აი ეს ანბანი ვერ გადმოსცემდა, აი წ აი ასეთ ბგერებს მუნჯური მეთოდით უნდა ესწავლებინათ ბავშვებისათვის. სამეგრელოში ეს ვერ განახორციელეს კოკი დადიანის ნაირი ხალხის წყალობით, მაგრამ საუბედუროთ ეს განახორციელეს აფხაზეთში.